Eurocavșiris, Eurobist, Atusis, Mosapoebla, Cina Pirobat, Bruselis, Gan, Tormeti, Recomendatie, Tbilisma, Orieta Zodzdaorit, Lis Ivnis Shimiro. Eurocomisis, Shepa Sebit, Sakartvelos, Aux, Safudzueli, Im Institut Ebis, Stabilurobis, Misarzavat, Romelits, Uzrunwal, Ops, Demokratias, Canonis, Uzenaesobas, Adamianis, Uplebebs, Da Umciresobata, Pativis, Cemaseda, Datsos. Imista Milhedeat, Rombolo, Droz, Ganvitarabul Mamulenema, Kwekanis, Cinslas, Ziani, Miar, Enam Trian, Băși, să cartulăm șecnăm ari sapuzoli, Eurocavșiris, Canonta, Krebulten, Shemdgomi, Shesabami Sobistuis. Kitulupt, să cartulăm și Eurocavșiris, Armamadgen Lobis, Webgurze, Kasulitlis, Chidmet Ivnis, Kamokornebul textship. Tormet idan, erti recomandația, concretuat, Martum Sajule Beseheba. Tumca s-a punct de bizgada kitruis șemdek, cindeba ganzdarom, dan arceni tertmeti punctis șesrulebec, naklebec savaraudua, damogi debelde, sando sa samartlos gareșe. Eka beselia, kartuliot snebis erterti gamor ceuli, opilic euri, da iuristi, sau grobs reformirebis procese, da masci, kartuli politicuri pigurebis interesepse. Ყველაზე დიდი კრიტიკა გამოიწვია უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების არჩევის ცუდმა პროცედურამ და ძალიან ცუდი კანდიდატების არჩევამ. Ამიტომ ამ რეკომენდაციის ერთ-ერთი ძალიან კონკრეტული შინაარსი გულისხმობდა ამ წესების გასწორებას, რომ ეს რეგულაციები, რომელიც ეს კანონში ეს ცვლილებები, რაც ჩვენ ჰქონდა თავის დროზე და მათ შორის მე ჰქონდა ეს ინიციატივა 2019-ში, რომელიც ჩააგდო მაშინ უმრავლესობამ და იქამდე, ვიდრე წამოვიდოდი, ეს იყო მეოთხე ეტაპის რეფორმის, მეოთხე ტალღის თავარი დღის წესრიგი, ეს საკითხი იყო. Meotche, miatoves, șoacsa se, cuestro, cuestevas rulet, esmeotche, apirat, arceaut, valarci, Europi, sapcium, arci, Europa, și rulet. Arceaut, valarci, Europi, sapcium, arci, Europa, și rulet. Arceaut, valarci, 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 Tecusmetic, lis, ahal, moțovis, palameci. Da, am recomandație, și e sigur, lis, homo, dar adganis ar șesrul, da, și n-ar se misi aris. Justiții sapcio, da, sapcio, roța sau proben, culis, homen, ar am usam atlet, eurobis ar cevas. Vom mulți cu zalen, congratul isachet, hishoșur, se proces, cerdasul rubului araris. Aici e scho, samit evri, ar am usam atlet, evri, e ha opoziții, sram de nime, hmis, tahmare, pit, magram, mohta, clani, Gavlenit și se va cevre bisar ceva. Hadarcenili, kide v orice evri, hoa sar cevi. Ai, e procesi ucve, ucve, obeps, ganstas rom, e snaceli ce acto. Aharali, mitoro, hutidan, umravli soba, maintru arceul, realuratis. Candidate, biroul meu s-a scharsucat, s-a mucalat, s-a zugat, e ban, dobis matare, bili copili, e proces, e hutina sa, mai încearce ulico. Radko, unde e stat? Da, sired șans, roceat ulico, e spunct, e sulepulat. Venox, orientați hrametele, este heberulis, ahalian bebidan, am unat să-i roca, s-a dat să-i ero, cartul i-o trebuie să opiși și idiot. Ai să-i roci, am sias, cu iro, mi-am sias argamovita, da mi-am sias arts ganvihila. Da, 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 mi-am gandit. Mastam pe iradat mogicet cu afrontația. Da, ați cam unde? Aba, e cum va fi ce are cu ce? Mi-am sias argumente ca ei. Argumentul e că Israel este halchi, rasco, cum va fi ce am de cruz, halchi, argi, halchi, gahta, rugamus, sordnen. Da, e ca aras rulebem, politicul dava lepeps. Da, mă gândeam de ce mașină, este cauza ecuții de Cambridge, rodesa s-a smerit cu iromă, gândeam de ce, mi-a dorit mi-am sias arda ucerm hars, da, mă mi-uhti mașină, ar trebui reforma, ar caxel de voda. Am vito gândeam de ce. Mă mi-uhti rog, vei garda ce vodi, mă da mi-am tam, mi-a smiat ce daro, am clantan gari geba, ce s-a zrebeli, o să-ți intele hasi. Nazi Janezashvili წლების განმავლობაში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრი იყო. Ის
დასავლელი პარტნიორების უწყვეტი მხარდაჭერით რეფორმირების პროცესში მყოფ სასამართლო სისტემას შიგნიდან იცნობს. Როგორი უნდა იყოს საბჭო და არამოსამართლე წევრების როლი საბჭოში? ნაზი ჯანეზაშვილს ჟურნალისტი ირაკლი აფსნაძე ესაუბრა. Პირველი წევრები არჩიეს 2013 წლის ივნისში, არამოსამართლე წევრები, პოლიტიკოსები ჩამოშორდნენ სასამართლოს, ანუ არამოსამართლე წევრის ინსტიტუტამდე, იქ ვინც მოსამართლე არ იყო, იყო პარლამენტის წარმომადგენელი და რა თქმა უნდა პარლამენტის წევრი და პოლიტიკური, ასე ვთქვათ, კომპონენტი არსებობდა და თქოს ამაზე უარი მაშინ და ძალიან მნიშვნელოვანი ძალიან გადადგმინდა ბიჭი იყო, რომ ისე საშუალება პირდაპირ ჩაიწერა კანონში, რომ სამოქალაქო საზოგადოება არის წარმოდგენის სუბიექტი, ადვოკატთა კორპუსი წარმოდგენის სუბიექტი, აკადემიური სფეროს მიეც ამ საშუალება, ანუ ძალიან პროგრესული იყო ეს და ამით კარი გახსნეს სასამართლოში შეუშვეს სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები. Მაგრამ ამან ამას უნდა ემუშავა ინფორმით, რომ რეალურად აი ეს რაც მე ვნახეთ, ხო, იქ ხმების გადანაწილება უკვე შიდა პროცესტურები რაც წარიმართა, თვითონ დანიშნებთან იყო ეს თუნებისმიერ საკითხებთან მიმართებაში, ფაქტობრივად არამოსამართლე წევრის ინსტიტუტი დაიჩაგრა, ესე შეგვიძლია ვთქვათ, ამასთან მიმართებაში, რადგან თუ სათანადო ხმებს არ ფლობ მოსამართლეები არიან უმრავლესობაში, ეს აძლიერებს კორპორატივებს, ეს აძლიერებს მათ ძალაუფლებას, კლანურობას, ყველაფერს და აღარ მუშაობს ეს ისე. Ამას სჭირდებოდა ალბათ კიდევ უფრო მეტი დაფიქრება. Დღეს არის საუბარი ევროპის დონეზე უკვე, ვენეციის კომისიაში მაგალითად არის საუბარი იმაზე, რომ აღარ არის ეს მოდელი, რომელიც საქართველოში ყოფს და ბევრ ქვეყანაში არის ასეთი მოდელი, სადაც მოსამართლეები უმრავლესობას შეადგენენ საბჭოში. ასეთი რეკომენდაცია იყო უნივერსალური თავის დროზე, რომ 50%-ზე მეც მაინც მართლმსაჯულების საბჭოებში უნდა წარმოადგენდნენ მოსამართლეები, იმისათვის რომ თვითმართველობა იყოს უფრო ძლიერი, მაგრამ ეს დაინახეს, რომ სხვადასხვა ქვეყნებში ამან გააძლიერა კორპორატივიზმი, ანუ იმდენად გაძლიერდა ამით მოსამართლეთა კორპუსი, რომ ისინი არიან უმრავლესობაში, რომ ამით ამბიციებიც უფრო მეტი გაჩნდა, ძალაუფლებაც, ბერკეტებიც მათ ხელში დარჩა და სხვა ფუნქცია, რაც უნდა ქონოდა არამოსამართლე წევრის ინსტიტუტს, ამ შემთხვევაში დაიკარგა. და მე ვუჭარ მხარს პერსონალურად იმას, რომ გაიზარდოს არამოსამართლე წევრების რაოდენობა საბჭოში. ამას რა თქმა უნდა ბევრი ცვლილება სჭირდება, დრო სჭირდება, საზოგადოების და პოლიტიკოსების შეთანხმება, რა თქმა უნდა, ცოტა ეხლა რეალისტური ნამდვილად არ არის და ხელისუფლება ამას რა თქმა უნდა არ გააკეთებს, მაგრამ სამომავლოდ ერთ-ერთ გამოსავლად იმისათვის, რომ სისტემა უფრო გაიხსნას და კორპორატივიზმი შემცირდეს, ხედავ იმაში, რომ არამოსამართლე წევრების რაოდენობა იყოს უფრო მეტი, ანუ ისინი იყვნენ უმრავლესობაში, ვიდრე მოსამართლეები. ეს იქნებოდა, ვფიქრობ, ძალიან კარგი. ნაფიც მსაჯულთა სასამართლო მსოფლიოში ერთ-ერთი უძველესი ინსტიტუტია. საქართველოში კანონის მიხედვით ის 2010 წლის 1 ოქტომბრიდან დამკვიდრდა, თუმცა არა ყველა დავისთვის. ჩანარც ევროკავშირის საქართველოსთვის ვასწრებთ ნაფიც მსაჯულთა მექანიზმზე საუბრით. საქართველოში სამწუხაროდ ვერც ერთი ხელისუფლების პირობებში შეჯიბრითობის პრინციპის რეალურად შემოღება ვერ მოხერხდა, ანუ კოჭლი მართლმსაჯულების სისტემა, რომელიც ჯერ იყო შევარდნაძის პერიოდიდან დაწყებული კორუფციული მართლმსაჯულების სისტემა, ანუ შეგეძლო გეყიდა მართლმსაჯულება ჩვეულებრივად, შემდეგ ნაციონალური მოძრაობის დროს ეს იყო პარტიულად კონტროლირებული მართლმსაჯულების სისტემა დამთავრისი რაღაც დამსჯელობითი ფუნქციით და ქართული ოცნების განმავლობაში საერთოდ აი ყველანაირი ნაზავი, საბჭოთა ელემენტები, შევარდნაძის პერიოდის ელემენტები და წინა ხელისუფლების ელემენტები, აი ამის ნაზავი და რაღაც აი მონსტრის წარმოშვა მოხდა და ეს ამ სისტემის მიმართ შეუძლებელი არსებობდეს ნდობა. და სასამართლო სისტემის მიმართ ნდობა თუ არ არსებობს, ის ფუნქციას კარგავს სრულად. ამიტომ არის ჩვენი გადაწყვეტა ნაფიც მსაჯულთა განსჯადობის გაფართოების, იმიტომ რომ როგორც კი დემოკრატიული ცვლილებები მოხდება ამ ქვეყანაში, ეს ხო მანამდე ხო ვერ შეძლებთ ამის გაკეთებას, იმიტომ ქართული ოცნება ნაფიც მსაჯულთა სისტემის განსჯადობას, ამის გაფართოებას, რა თქმა უნდა, არ დაუშვებს. მას ჭირდებოდა თავისი კლანი სასამართლოში ზუსტად იმ ინტერესისთვის, რომ არ მოხდეს რაღაც იქ დამოუკიდებელი გადაწყვეტილების მიღება, რომელზეც გავლენა მას არ გააჩნია. შესაბამისად, მას არ ჭირდება ეს ინსტიტუტი და ამ ინსტიტუტის ინტეგრირება დღევანდელ სასამართლო სისტემაში და ამიტომ
ეს იქნებოდა ყველაზე სწრაფი და მარტივი მექანიზმი, რომ ჩვენ საზოგადოებისთვის გვეთქვა, რომ პოლიტიკური სურვილი არსებობს, დავაბრუნოთ ნდობა მართსაჯულების სისტემაში. Თუ ჩვენ ნაფიც მსაჯულის ინსტიტუტს არ დავამკვიდრებთ, მას არ გავაფართოვებთ და ძალიან ბევრი მიმართულებით არ გავზდით მის მოქმედების არეალს, მაშინ რეალური მართსაჯულების რეფორმაზე ხო ვილაპარაკეთ, ეს შეიძლება წლებით დაჭირდეს. Ანუ დემოკრატიული ცვლილებების შემდეგ საზოგადოება იაცებს მდგომარეობის გარეშე. როგორც წარმოგიდგენიათ, სამოხელეო დანაშაული, ეკონომიკური დანაშაული, რაზე უნდა გავრცელდეს ჩვენი, ანუ სისხლის სამართალში უნდა გავრცელდეს ყველაზე. Ეს არ არის აუცილებელი, რომ ადამიანმა აირჩიოს. Ანუ სავალდებულო არ იქნება. Ხო, არჩევა. ნაწილი აირჩევს ჩვეულებრივ სასამართლო მოდელს, სადაც მოსამართლე იქნება გადაწყვეტილების მიმღები და ნაწილი აირჩევს სისხლის სამართალი კიდევ. Ხო, ნდობა. Სამოქალაქო სამართალი და ადმინისტრაციული სამართალი, იქ სამოქალაქო სამართალში არის გარკვეული, თქვათ, კრიტერიუმები, რომ როგორ დავებზე უნდა გავრცელდეს, იქ იქნება, რომ რაღაც ერთულ მოსახლეზე მუშებს და მიმართები და ასე პროცენტულად წარმოგიდგენიათ საქმეს. ძალიან ბევრი საქმე შეიძლება წავიდეს ნაფიც მსაჯულთა სასამართლოში, განსაკუთრებით საწყის პერიოდში, ამ ცვლილების შემდეგ, რადგანაც ნებისმიერ ჩვენი საზოგადოების წევრს, ნებისმიერ თუ არა აბსოლუტურ უმრავლესობას ექნება სურვილი, რომ ის განსაჯონ დამოუკიდებლად შერჩეულმა მოქალაქეებმა, ვიდრე სისტემამ, რომლის მიმართაც არანაირი ნდობა არ არსებობს. ამიტომ ვფიქრობ, ეს მოცულობა გაიზრდება, ეტაპობრივად მოხდება, რა თქმა უნდა, დამატება. Anu, ეს პირველივე დღიდან, როგორც კი რეფორმა განხორციელდება, მეორე დღიდან არ იქნება ყველა ან დანაშაულზე გავრცელებული, ან სამოქალაქო და ადმინისტრაციულ დავებზე. Მაგრამ მნიშვნელოვანია ჩვენთვის ისეთი დავებისთვის შემოღება, სადაც ერთი მხარე არის მაგალითად მედია, პრობლემები ამ თვალსაზრისითაც გვაქვს, ჩვენთან ყოველთვის არსებობდა იმის სურვილი, რომ ცდუნება, რომ მედია დამოუკიდებლობა შეეზღუდათ ამ ქვეყნის მართველებს, იგავლენები მოიპოვებიათ, ამიტომ არის აუცილებელი ლებელი მედიას კონდე შესაძლებლობა, იგივენაირად რომ შეძლოთ, რომ ჩვენი რაღაც რელიგიური ნეიტრალობის და სეკულარობის ყოველდღიურობაში ჩვენება და განხორციელება აუცილებელია, რომ რელიგიურ ორგანიზაციებთან მიმართებით დავებით შემოვიტანოთ და პოლიტიკურ პარტიებთან, რადგანაც ოპონენტების მიმართაც ამ ქვეყნის მართველები, როგორც ხედავთ, ნაწლეულების განმავლობაში საკმაოდ დაუნდობელი იყვნენ.